მოგესალმებით კოლეგებო, ვიწყებთ საქართველოს პარლამენტის რეგიონალური პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის სხდომას ქორუმი გვაქვს. დღის წესრიგით არის ერთი საკითხი გათვალისწინებული საქართველოს პარლამენტის ახალი რეგლამენტის შესაბამისად რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის დებულებაში ცვლილებების შეტანა. როგორც მოგეხსენებათ, 2025 წლის 1 ივლისიდან ამოქმედდა უკვე ჩვენი რეგლამენტის ახალი რედაქცია, სადაც რამოდენიმე ცვლილება არის შეტანილი, რომელიც მიმართული იყო ზოგადად საპარლამენტო მუშაობის ეფექტურობის გაზრდისათვის და მოქნილობის უზრუნველყოფისათვის. აქედან გამომდინარე, ამან რა თქმა უნდა კომიტეტების მუშაობაზეც პოვა ასახვა და ჩვენ რამოდენიმე ასე ვთქვათ, შესწორება გვაქვს ახლა ჩვენი კომიტეტის დებულებაში, რომ რეგლამენტთან თანხვედრაში ვიყოთ. მე ბულეტების სახით მოკლედ ვიტყვი, რა შესწორებები არის და შემდეგ თუ რაიმე საკითხი გექნებათ, ვიმსჯელოთ. ესე იგი, რეგლამენტის 22 მუხლი აღარ ითვალისწინებს პარლამენტის საქმიანობის ყოველწლიური ანგარიშის წარდგენა, როდესაც ხდებოდა კომიტეტის თავმჯდომარეებიც გამოდიოდნენ. და ეს იყო ვალდებულება ანგარიშის წარდგენა. დღეს ეს ვალდებულებად აღარ არის, თუ იქნება ამის მოთხოვნა, მხოლოდ იმ შემთხვევაში წინა სხვა მხრივ ეს ყველაფერი პარლამენტის თავმჯდომარეს გადაეცემა და ბიუროზეც ხდება ამის გატანა. ეს ერთი ცვლილება, ანუ ეს ვალდებულებითი მუხლი ამოღებული არის. და პარლამენტის თავმჯდომარე ყოველწლიურად, როდესაც მოხსენებას აკეთებს, ანგარიშს როცა აბარებს, იქ არის ასახული მათ შორის ყველა კომიტეტის მიერ მიწვილი ანგარიში. შემდეგ რეგლამენტის 38 მუხლი ახლებურად მოწესრიგდა კომიტეტის სხდომების გამართვასთან დაკავშირებული ზოგიერთი საკითხები. რომ კომიტეტის სხდომა გამართვის პერიოდულობა, ანუ თუ იყო აქამდე არა ნაკლებ 2-ისა, დღეს ეს მაჩვენებელი არის არა ნაკლებ 1-ისა. ანუ ვალდებულება რომ შენ მოითხოვს თუ არა საქმე, გინდა არ გინდა ორიჯერ უნდა შეიკრიბო, ეს ვალდებულება არ არის. ვალდებულება არის რომ ერთხელ მაინც უნდა მოხდეს შეკრება და თუ საკითხები მოითხოვს, შეიძლება ორჯერ და სამჯერაც მოგიწიოს შეხვედრა. ეს უკვე კონკრეტულად დამოკიდებული არის რა ინტენსივობით იქნება საკანონმდებლო ინიციატივები განსახილველი. შემდეგი არის კომიტეტის სხდომა შეიძლება გაიმართოს, ანუ თქვენ ვიცით რომ სულ მუდამ იყო პრობლემები კომიტეტის სხდომის ჩანიშვნის ვადებთან დაკავშირებით, იმიტომ პროცესები დინამიურად არის, საკანონმდებლო მუშაობა ხანდახან გადატვირთული, ამიტომ ჯერ ერთხელ მოხდა შემცირება, ანუ 3 დღის გასვლის შემდეგ იყო ხოლმე, მერე მესამე დღეს და ეხლა ეს უფრო მოქნილი ხდება და არა უადრეს მეორე დღისა უკვე შესაძლებელი არის რომ კომიტეტის სხდომა გაიმართოს. ანუ ოპერატიულად სხდომის მოწვევის უფრო მოქნილი მექანიზმი გვეძლება. და ამას გარდა იქ არის შემთხვევები, როდესაც გამარტივებული წესით არის, ან როდესაც დაჩქარებული წესით არის, ან პრეზიდენტის მიერ შემოტანილი მოტივირებული ვეტოს დაძლევა გვიწევს და ასე შემდეგ. და აგრეთვე ერთი დამატება, როგორც გახსოვთ თქვენ, როდესაც სასესიო კვირა იყო, კომიტეტის ჩატარება არ შეიძლებოდა. დღეს თუ სესია არ იმართება, ანუ სესია თუ არ არის, მაშინ ამ შემთხვევაში პარლამენტის ახალი რეგლამენტით კომიტეტს აქვს უფლება, რომ ჩაატაროს კომიტეტის სხდომა. ეს ყველაფერი არის ის პრაქტიკული საკითხები, რაც საკომიტეტო და საპარლამენტო მუშაობის მოკლებისთვის არის მნიშვნელოვანი. თემატური მოკვლევის ინსტიტუტის არსებობა აღარ არის მიზანშეწონილად ჩათვლილი, იმიტომ რომ ფაქტობრივად კომიტეტს ყავს აპარატი, ან პარლამენტს ყავს აპარატი, რომელმაც კომიტეტის დაკვეთით უნდა მოამზადოს მასალა, რომელიც შეიძლება კომიტეტს საკანონმდებლო საქმიანობის განხორციელება დაგეგმისათვის, ან მაკონტროლებელი საქმიანობის, ან რაღაცა საკითხის შესწავლისთვის სჭირდებოდეს და ამიტომ ეს იყო მთელი რიგი შესწორებები და მთელი რიგი ასე ვთქვათ
საკითხები რეგლამენტში შეტანილი, რომელიც მორგებული იყო არა პარლამენტის შიდა ეფექტურობაზე, არამედ გარე აქტორების სურვილებზე. მაგალითად, 3 დღით შემდეგ კომიტეტის ჩატარების აუცილებლობა იმით იყო გამოწვეული, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს სხვა საქმე რო ქონოდათ, ამიტომ მათი დაგეგმვისთვის უნდა მორგებულიყო კომიტეტის ჩატარების თარიღი და ამით მოქნილობა და ინტენსიურობა ირღვეოდა. და თემატური მომხსენებლის ინსტიტუტიც სხვანაირად წესრიგდება, თუ მანამდე ვალდებულებითი იყო, დღეს თემატური მომხსენებლის დანიშვნა შეუძლია კომიტეტს თავისი გადაწყვეტილებით. ჩვენ შეგვიძლია რომელიღაცა თემაზე, რომელიღაცა ჩვენი კომიტეტის წევრს თხოვოთ, ანუ მას კონდეს ინიციატივა და თემატურ მომხსენებლად დაინიშნოს და აპარატთან ერთად ან კოლეგებთან ერთად იმუშავებს და მათ შორის პარლამენტის აპარატს და სხვა საპარლამენტის სამსახურებსაც გამოიყენებს. ხო, სამუშაო თქვენ გახსოვთ, რომ აი ჩვენ იმ დონეზეც მივედით, რომ როდესაც სამუშაო შეხვედრას მართავ, ანუ ჩვეულებრივად აი რამოდენიმე ადამიანი რო შევიკრიბოთ და რაღაცა საკითხთან დაკავშირებით კონდეს მსჯელობა, ანუ აი მოთელვითი საკითხიც კი ამის დაუქმება უნდა მომხდარიყო და ამის გამოქვეყნება და ეს ფაქტობრივად თავიდანვე როცა ამ შესწორებას ვიღებდით, თქვით რომ ეწინააღმდეგება მიზანს, რა მიზნის გამოც ადამიანი, ასე ვთქვათ, დეპუტატები შეიძლება შეიკრიბონ, რომ იმსჯელონ ღიად რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. სანამ ეს რაღაცა საკითხი მიიღებს ოფიციალურ სახეს, ან საკანონმდებლო ინიციატივის, ან რაღაცა სხვა ინიციატივის სახეს, რომელიც შემდეგ კომიტეტზე გამოვა. ანუ სამუშაო შეხვედრაც კი უნდა დაუქმებულიყო. ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება სადღაც თავისუფლად საუბრის საშუალება შეგზრუდოდა. იმიტომ გამომდინარე, რომ ხა ფიქრობ, რომ რაღაცა აზრი მინდა ისეთი გამოთქვა, რაც შეიძლება საკამათო იყოს და იმიტომაც არსებობს ყველა ინსტიტუციაში სამუშაო შეხვედრა, რომელიც მხოლოდ შიდა წევრების, ასე ვთქვათ, ასთა გაცვლა გამოცვლას ეხება. ამიტომ ეს საკითხი ამოღებული არის. და მოგეხსენებათ კიდე საკანონმდებლო წინადადება, რომელიც როგორც ვალდებულება ეწერებოდა რომელიღაც კომიტეტს, კომიტეტი მერე უნდა შეკრებილიყო, უნდა მომხდარიყო კომიტეტზე ამ წინადადების განხილვა და ან დადებითად, ან უარყოფითად გადაწყვეტილების მიღება, როგორც პრაქტიკამ გვაჩვენა მიზერული არის, ფაქტობრივად, ავიც 0.001% არის, როდესაც ესეთი საკანონმდებლო წინადადება პოულობდა შემდეგ საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, განვითარებას. აქედან გამომდინარე, ეს უბრალოდ იყო რაღაცა ფორმალობა, რომელსაც, ასე ვთქვათ, ითხოვდა კომიტეტის შეკრებას. ეხლა ახალი წესი არის, როდესაც ესეთი საკანონმდებლო წინადადება შემოდის გარედან, ის ეწერება ყველა დეპუტატს, თუ რომელიმე დეპუტატი ჩათვლის, რომ ეს მას აინტერესებს, მისთვის აქტუალური არის, ის ამ ინიციატივას მოკიდებს ხელს და ფრაქციის სახით იქნება თუ კომიტეტის სახით მას შეუძლია ამ ინიციატივის, ასე ვთქვათ, ლიდი წარმართოს რა. აი ეს ცვლილებები არის და მოყვანილი არის დებულება ჩვენი ამ ცვლილებებიდან გამომდინარე შესაბამისობაში. ხო არა გაქვთ რაიმე წინადადება ან შენიშვნა? რა აქ ნახეთ როგორ არის აქ არა ის არის თავრობის დამტკიცების ხო თავრობა შემოდის პრემიერ-მინისტრი შემოდის პირდაპირ პლენარულ სხდომაზე ხა კი ეგ არის თავრობის დამტკიცების წესში ცვლილებები კი ბატონო კიდე ხო არა გაქვთ რაიმე შეკითხვა კარგით, მაშინ დავაყენოთ კენჭისყრაძე და ახალი რედაქციით მივიღოთ კომიტეტის დებულება, ვინ არის მომხრე. გადაწყვეტილება მიღებული არის, დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხი განხილულია, ამით კომიტეტის ხდომას დახურულად ვაცხადებ.